აბა ბავშვებო, დღევანდელი გაკვეთილი დასრულებულია. ნახვამდის. ნახვამდის მას. მეორე სმენაში ვართ, ვართ. ეს გარი რა? არ შეხვიდე. არა, არა. ნიკუშა, ნახე რამდენი რამეა და რა არეულობაა. ვაიმე, ჩავიკეტე. რა, რა მაგარი თაჯირებია. ნახე ნიკუშა, ამ ფანჯარებს რა სჭირს, ზოგი ღია და ზოგი ჩამონგრეული. ვაიმე. ეს შვიდიანი რას ნიშნავს? მარიკო, მოდი აბა ნახე, ეს შვიდიანი რას ნიშნავს? არ ვიცი, რა შეიძლება იყოს? შეიძლება რამე ისეთი იყოს. ნახე რა ლამაზია. ვა. მგონი შენახული იყო მთელი ერთი საუკუნე. რაღაც დაძველებულს აგავს ძალიან. ოღონდ ძალიან ლამაზია. ხო, ძალიან ლამაზია. მოდი აბა კიდე რაღაცეები დავათვალიეროთ. ნახე. ვა. ვა, ესეც ძველია რაღაცა. აბა მოდი აქ. ვაიმე, რაღაცა იყო. რა? რომ ყველაფერი ამოხეულია. ვაიმე, გამარჯობა. მე ვარ ვახო, 7 წელი. ახლა 1979 წელია. მე დავიბადე 1972 წლის 16 ოქტომბერს და რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მშენებელი. დედა კი მეუბნება. ეს ამოხეულია. ესეც ამოხეულია. ესეც ამოხეულია რა. რა არის? ეს რაღაცა ამოხეულია, ესეც. ვაიმე, აბა, სულ ვერ დავამთავრე რა, ყველგან ამოხეულია. როგორ მაინტერესებს ნეტა რა დაწერა? ვა, მგონი ეს ნიშნავდა, რომ 7 და აქ გადაიხადა დაბადების. აი, მგონი მაგ იტოვა ეს ბუშტი რა. რა ძველია, ოღონდ ძალიან კარგია. ხო, ოქროსფერია, მაგრამ მტვრიანია. მე რა საინტერესოა მართლა აქ. როგორ იცხოვრეს აქ ადამიანებმა, მაგათი წარსული. ძალიან მაინტერესებს ეგა, შენც ხო? კი. როდესმე შეგვიძლია როდესმე მე მინდა რომ გავიგოთ პასუხი და ვიცი რომ ერთხელ მაინც როდესმე მაინც გავიგებთ. ძალიან გაინტერესებს, ხო? მეც ძალიან. ვაიმე, შენ ბავშვებო, თქვენ რას რა აქ რას აკეთებთ? არაფერს. თქვენ არ იცით ესო სკოლის, ვაიმე, სკოლის საწყობია? დეიდა ეკა კარები ჩაგვეკეტა. ძალიან დიდი ბოდიში. აქ არაფერს არ აკეთებთ. დროზე გარეთ აქ ეს ხო სკოლის საკუთრებაა, თქვენ ახლა სახლში უნდა იყოთ. როგორ ნერვიულობენ თქვენი მშობლები, მშობლები თქვენ საერთოდ არ იცით. დროზე ახლა ახლა გავხართ. ზოდა დროზე გადით, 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 თქვენი თავი ვისა აქ. წადით, წადით ბავშვებო. მოდი გავიდეთ. ნიკუშა, იცი როგორ მაინტერესებს აქ რა ხდებოდა სიმართლეში? ძალიან მაინტერესებს მეც რა..